კომპანია რუსთავი ორის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით ჩვენმა განამღებმა ჯგუფმა გამოკითხვა ჩაატარა კითხვაზე, არის თუ არა ხელისუფლების მხრიდან ტელევიზიაზე ზეწოლა და არის თუ არა მედია საქართველოში თავისუფალი. აზრთა სხვადასხვაობა. ერთი ნაწილი მიიჩნევს, რომ ტელეკომპანია რუსთავი ორზე ხელისუფლება ზეწოლას ახორციელებს, ასევე ზეწოლა თავისუფალ მედიაზე, რაც დემოკრატიის პრინციპებს ეწინააღმდეგება. თუმცა გამოკითხულთა მეორე ნაწილი ფიქრობს, რომ რუსთავი ორი მფლობელს ქიბალ ხარვაშ უნდა დაუბრუნდეს და ეს პროცესი სამართლიანად უნდა მოხდეს. ახლა გაახსენდა აპა ხარვაშის რუსთავი ორი. გეკითხები ახლა რატო გაახსენდა? ახლა ამდენხანს ან იყო, ამდენხან იყო მოძრაობაში საქმე, ხო? და ვერ დაუმტკიცე რუსთავი ხარძიანი, რომ გამოვიდა ტელევიზიით და ასე თქვა, რომ მე სამი წელიწადია ვიბრძვი, რაც ეს თავრობა მოსული დავიბრუნო, ჩემი ქონება და ვერ გავარკვი ვერაფერიო, ამან ორ დღეში გაარკვია ყველაფერი. არის ეწოლა რუსთავმა ორმა ნამტანი აიშვა, ბაბუა თავის ორება გვიდა მერე, მაი მაგის ბრალი კი არ არის, არიფილო თქვენ მაგის ბრალია ბაბუ, მაგი მაგე აი იმის ბრალი, აი ნაციონალებ რო არის ნიკანა აიზულებ ქონამია შენ ო მაგას მაი ამ შეიძლება იურისტიკაცია კი ისმა და არა აქვს იმას უფლება ბაბუ. ძალიან მიყვარს რუსთავი ორი ჟურნალისტები ყველა, მაგრამ ცოტას ბერავენ ძალიან რუსთავი ორი ჟურნალისტები. იძახიან, იხურება რუსთავი ორი, იხურება, ვიშველეთ ხალხო, სიტყვის თავისუფლება, ტყვილი ეგ ყველაფერი. არ იხურება რუსთავი ორი. ის ყველა თავის ადგილზე დარჩება მან 80% მაინც. მაგრამ მეპატრონე იბრუნებს თავისას. ტელევიზია ეკუთნის ფიდონ ხალვაშ. უნდა დაიბრუნოს. ჩემი აზრით არ უნდა დაიხუროს, მაგრამ პოლიტიკასთან საერთოდ შეხება არ აქვს. აზრის გამო ხო, აი მედიის თავისუფლებაზე რა ასეთ არ ითქვა რა ეს მედია თავისუფალი. ვერ გეტყვით, მაგრამ თვლი რომ საჭიროა მედია იყოს თავისუფალი და ხალხმა უყუროს ჯანსაღ პროდუქტს და ჯანსაღ გადაცემას. რა თქმა უნდა, როდესაც ყველაზე აქტიურ ტელეკომპანიას ემუქრებიან დახურვით, ეს იმას ნიშნავს, რომ შემდეგში სხვა კომპანიებზეც გამოიმეორებს იგივეს. ჩემი აზრით ნამდვილად არის ხელისუფლება, ნამდვილად იყენებს ეწოლას მედიის მიმართ.